Am tot tebși abonat ubanșie, comimartul, abit m-am ușat pe irul industriei, business, cupis prezentat, am din Europa, am fost premier de Helis, flebi scuat, arumat, galebi, strebi, am gonizit, am sahapit, da, pe reter, și urtat. Საქართველოს პრემიერ-მინისტრს მამუკა ბახტაძეს და დედაქალაქის მერს კახი კალაძეს ვუხმობთ სცენაზე. Salamu mșidobis, megobrebo, mi vesalmebi, Calvaton, prezident, dresaris, amahelubeli dreda, namdulat max, amis mizezi, ramdeni metuiscin, ciuen dau anuset, ciuen im taurobis hedua, ciuane economica standard, ciuane politica standard, dacă au șirebit. Da, am auidros, ciuen au iret, walde buleba, rom, slobi dagroul, ecologiul problemebs, kada au ceridit, da, uprometit. Storet, țoane economica, cahte vodă, țoane eronului economicis, mamut zrau ebelizala. Mecolo, tu s-a ambovdit, da, dresat mi da gau imeoro. Sakartul o sauc zori simdidre. Pirueli ratkma unda esari țoane sa zoga doiba, țoane adamieneb. Da meore, esari țoane unicaluri buneba. Martlat samot hede damicaze. Kartul adamian, scolo tu s gansa kutrebuli kaușiri, sulieri kaușiri konda. Bunebastan. Da, cartulele bicovătuiesc harmoniulat schorobden. Bunebaș. Da, ozdam erte sau cuneși, romelic, hilțera ikneba, magali tehnologie bi, da strafiganul itareba. Cuentuiesc, gansa cotrebuli gamutueva, rom, cueni unicaluri buneba, ce unarciunot, da gadauțet, momaval taubeps. Obiectul atiah, cuen guacus, ecologiuri gamutueva, sakartveloshi. Magram, amave dros, cuen guacus concretuli gegma, tu rogorunda dauzliotes gamutueva. Da uprometiți, rogorunda gahtes, sakartvelo, moținaue coana, tavisi, țoane economicit, da țoane politicit. Tresaris prezentația aici gupis proiectis. Uprostoret, ramdenime proiectis, romlisulis coteva stored gahlaut. Țoane economica. Obiecturat, țoane gamutueobis didi natsili, guac țoens, țoen lamas, deda kalakshi, da, kaha isaubrebs im proiectebze, romlebic ganxorcildeba, ai jgubtan ertat tbilisi, da, shemdeg me dagibrundebit, zalian didi surprizit. Didi madloba, kaha gtkho. Mogesalmebit, kalbatonebo da batonebo, mogesalmebit, kalbatono prezidento, mivesalmebi aseve țoens telemahurebels. Dres martlat zalian mnishnolovani dghia. Da me rogorc dedakhalakis meri zalian mikharia, rom aseti mnishnolovani proekti khortsieldeba chvens kalakshi. Chven ramodenime tvis tsin premiertan ertat tsarvadginet mtsvane kalakis konceptsia. Da tsarmovadginet is mimartulebebi, romelits dghes gamotsoebs tsarmovadgens, gansakutrebit chveni kalakistvis. Da visaubret aseve tu ra unda gaketdes samomavlot rom arsebuli ekologiuri mdgomareoba iknes gamosorebuli. Es mimartulebat zalian bevri komponentisgan shezdgeba da me ekhla ar daviceb amis chamotlas chven zalian bevri gvaqt nasaubrevit undat sazogadoebrevi transportis ganakhlebaze romelits ukve daqebulia da წლის ბოლოსთვის გვეყოლება ქალაქში მთლიანად ახალი ეკოლოგიურად სუფთა ავტობუსები, გვეყოლება მეტროს ვაგონები, რომლებიც იქნება განახლებული, რეაბილიტირებული და ასევე ერთ-ერთი უნიშნელოვანესი მიმართულება არის ეს კონკრეტული პროექტი, რომლის პრეზენტაცია დღეს ხდება. Ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ
ai grupul ერთად რომ ეს პროექტი განხორციელებული იყო ჩემს ქალაქში. Ალბათ ბევრს გინახიათ სხვადასხვა ევროპულ ქალაქებში ასეთი განხორციელებული პროექტები. Შესაბამისად, თბილისი არის ევროპული ქალაქი. Თბილისი არის ქალაქი, რომელიც ყოველთვის იწვევს ინტერეს სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსული ადამიანებისათვის და შესაბამისად დღეს ვარ უბედნიერესი ადამიანი, რომ ხორციელდება ეს პროექტი. Კონკრეტულად რაზია საუბარი. Proiecti, car sharing, martiva drăutcă, tesaris, automobilis, gaziareba, anu, automobile bicneba, cantausebuli, calakis, schoada schoa ubnepsi, schoada schoa kucebze, ta esikneba electromobilebi, electrozdravze momișavi automobilebi. Ta nebismie radamias, elementarulat, smartphone sa șoalebit. Unda gadmoițero, ce saba misi aplicația, და ამ აპლიკაციის მეშვეობით გეკნებათ შესაძლებლობა ქალაქის სხვადასხვა ქუჩაზე, სხვადასხვა უბანში აიყვანოთ ავტომობილი, იმგზავროთ და შემდეგ ნებისმიერ ადგილზე გააჩეროთ და ჩააბაროთ. Ძალიან მნიშვნელოვანია, ბევრ ქალაქშია ეს პროექტი განხორციელებული და თბილისის, რა თქმა უნდა, არ იქნება გამონაკლისი. Ასევე თქვენ ხედავთ მზის პანელებს, რომელიც აქ უბრალოდ განთავსებულია იმისთვის, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია და ახსნათ თუ რატო არის განთავსებული ეს პანელები და რისთვის იქნება საომავლოდ გამოყენებული. Დედაქალაქში სხვადასხვა ქუჩებზე განთავსდება ეს დამტენი აპარატები, რომელიც დატენის ამ ავტომობილებს და ელექტროენერგია იქნება მიღებული ზუსტად მზის პანელებისაგან, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. Აქ საუბარი არის მწვანე პოლიტიკაზე, მწვანე ენერგიაზე. Დღეს მთელი მსოფლიო ამ მიმართულებით ვითარდება და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყანას ვერ იქნებოდა გამონაკლისი. Მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით აი გრუპის დამფუძნებლებს, აი ჯგუფის დამფუძნებლებს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მხარდაჭერისთვის, თანადგომისთვის. Ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს ვახორციელებთ და ერთიანი ძალისხმევით მე მჯერა რომ სამომავლოდ კიდევ უფრო საინტერესო პროექტები განხორციელდება ამ მიმართულებით ჩვენს დედაქალაქში. Უკვე ძალიან მალე, მომდენო დღეების განმავლობაში, ნებისმიერ ადამიანს ექნება შესაძლებლობა, ვისაც სურვილი გააჩნიათ, ისარგებლოს ამ ელექტრომობილებით, რომლებიც სხვადასხვა ქუჩებში, თბილისის სხვადასხვა ქუჩებში იქნება განთავსებული. Ძალიან დიდი მადლობა და გისურვებთ წარმატებებს. დიდი მადლობა, კახი. ჩვენი უახლესი ისტორია არისავსე დიდი ტკივილით და გამოწვევებით. ჩვენ დღემდე ვებრძვით ორ ყველაზე მტკივნეულ გამოწვევას, როგორიცაა სიღარიბე და ოკუპაცია. Ამ აუბედითმა უახლესმა ისტორიამ ჩვენი საზოგადოების გარკვეულ ნაწილში გააჩინა კითხვა, რომ გვაქვს კი ჩვენ იმის რესურსი, რომ 21 საუკუნეში, იმ საუკუნეში, რომელიც სავსე იქნება ინოვაციებით, სადაც თავარი ხელწერა იქნება მაღალი ტექნოლოგიები, შევძლებთ კი ჩვენ წარმატებული ქვეყნის შექმნას. Მე ჩემს მეგობრებთან ერთად რამდენიმე კვირის წინ საზოგადოებას წარუდგინე ჩვენი ხედვა. Ის ეროვნული იდეა, რომელიც ჩვენ გვწამს, არის ერთადერთი გზა იმისთვის, რომ დავამარცხოთ ყველა გამოწვევა. Და ბუნებრივია, ეს არის განათლება. Ეს არის ის იდეა, რომ საქართველოში ყოველთვის ბიუჯეტის მეოთხედი იყოს მიმართული ახალგაზრდობაზე, მიმართული განათლებაზე და ცოდნის ეკონომიკის შექმნაზე. Და დღეს ჩვენ წარვადგენთ პროექტს, რომელიც არის კონკრეტული მაგალითი და ამავე დროს გარანტი იმისა, რომ საქართველო იქნება წარმატებული ქვეყანა 21 საუკუნეში და საქართველო იქნება წარმატებული მაღალტექნოლოგიურ სექტორში. Მაშ ასე მეგობრებო, მე მინდა დიდი სიხარულით მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ პირველად ჩვენს რეგიონში, საქართველოში იწყება ელექტრომობილების წარმოება. Კომპანია ჩანგანმა, რომელიც არის სოფლიოში ყველაზე მსხვილი ელექტრომობილების წარმოებელი, რომლის სტრატეგიული პარტნიორები არიან ისეთი გიგანტები, როგორიც არის Volvo, Volkswagen, Ford, მიიღო გადაწყვეტილება, რომ სწორედ საქართველოში აშენდება ელექტრომობილების ქარხანა და უკვე 2020 წლიდან ჩვენ შევძლებთ ბაზარს მივაწოდოთ
electromobilebi. Ჩვენ შევარჩიეთ ქალაქიც. Ქალაქი რომელსაც აქვს დიდი ინდუსტრიული გამოცდილება, ქალაქი რომელიც თითოეულ ქართველს უყვარს. Ეს ელექტრომობილების ქარხანა აშენდება ქუთაისში. Მე მინდა ქუთაისლებს მიულოცო ეს დიდი ამბავი. Ქარხნის წარმადობა იქნება 40000 ავტომობილი. Საიდანაც 50% იქნება შიდა ბაზისთვის განკუთვნილი, ჩვენი მოქალაქეებისთვის. Ხოლო 20000 ავტომობილი იქნება ექსპორტზე გატანილი ევროკავშირში. Ეს არის უდიდესი წარმატება. Ელექტრომობილები საქართველოში წარმოებული, წარწერით Made in Georgia, იქნება მთავარი საექსპორტო პროდუქტი ევროპულ ბაზარზე საქართველოდან. Ჩვენ ამ ქარხანაში დავამზადებთ 4 მოდელის ელექტროავტომობილებს, რომელიც განკუთვნილი იქნება საქართველოს ყველა მოქალაქისთვის. Ჩვენი მოქალაქეები შეძლებენ გაყიდონ თავიანთი ძველი მანქანები და შეიძინონ ახალი ელექტრომობილები. Ეს იქნება ხელმისაწვდომი ყველასთვის. Მინდა ასევე გითხრათ ისიც, რომ ჩვენ მოგვიწია ძალიან დიდი კონკურენციის დაძლევა. Რამდენიმე ძალიან მსხვილი და ძლიერი ქვეყანა აცხადებდა ინტერესს, რომ მათთან შექმნილიყო ეს საწარმო. Მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც თავის წული შეიტანა იმაში, რომ სწორედ საქართველოში შეიქმნება ასეთი მაღალტექნოლოგიური წარმოება. ეს არის დიდი გამარჯვება და მე დარწმუნებული ვარ, ასეთი გამარჯვებები წინ მომავალში კიდევ უფრო ბევრი გვექნება. Ახლა კი მეგობრებო, ყველამ ერთად ამ ვიდეო რგოლში ვიხილოთ, თუ როგორი ელექტრომობილების წარმოება იქნება საქართველოში. Დიდი მადლობა, ღმერთმა დალოცოს საქართველო. Așa se ხელისუფლება მასშტაბური ბიზნეს პროექტი დაგვიანონსა, როგორც პრემიერმა ცოტახნის წინ განაცხადა. Საქართველოში იწყება ელექტრომობილის ქართული წარმოების ელექტრომობილის წარმოება, ამისთვის აშენდება ქარხანა, შეირჩა ქუთაისი ამ ქარხნის მშენებლობისთვის და 2020 წლიდან ჩვენ უკვე შევძლებთ ბაზარს მივაწოდოთ ქართული წარმოების ელექტრომობილები. Ჩვენ ამის ერთ-ერთი მოდელი სულ ცოტახნის წინ ვიხილეთ პირდაპირ ეთერში. Cadmă